მშვიდობის დღევანდელ გადაცემაში სასაუბროდ მოგვიწვიეთ ინფექციურის საავადმყოფოს ექიმი, ეპიდემიოლოგი, ჯანდაცვის დოქტორი ოთარ ჩოკოშვილი. ბუნებრივია საუბრობთ კვლავ COVID-19-ის შესახებ. მადლობა იმისთვის, რომ გვესტუმრეთ და იმედი მაქვს, რომ საინტერესო ინტერვიუ გამოგვივა, ყოველ შემთხვევაში ინფორმაციული და მაყურებლისთვის იმედის მომცემი. პირველი კითხვით მინდა დავიწყო, კორონავირუსი რატომ გახდა ასეთი ცნობილი, პოპულარული, საშიში და რატომ მოიცვა ზოგადად მან მსოფლიო? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ყველა მაყურებელს. ყველა დიდი მადლობა პატარა მოგვიმის სახელი იცის, იმიტომ რომ საკმაოდ ფართოდ გავრცელდა, ძალიან სწრაფად გავრცელდა და ძალიან ბევრ ადამიანს შეეხო და შეიძლება შეეხოს. სწორედ ამიტომ ადამიანები თქვათ მაქსიმალურად ცდილობენ იყვნენ ინფორმირებული და იცოდნენ სწორად როგორ დაიცვან მისგან თავი. რეალურად არის გლობალური საფრთხის შემცველი ეს ვირუსი? ორი თვე არის დაახლოებით, რაც ოფიციალურად დაავადება დადგინდა, მესამე თვე არის პრინციპში დაწყებული და ამ პერიოდის განმავლობაში მან უკვე 9 მილიონზე მეტი ადამიანი დაავადდა მსოფლიოს მასშტაბით და დაახლოებით 25000 ადამიანი მოკლა. იტალიამ ყველაზე დაასრულა ამ ხანაში. ყველაზე ძიმეთ მიდის იქ. ესპანეთი ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად იზრდება. მაგრამ არის ვარგვერძე მეზობელი ქვეყნები, რომელსაც საკმაოდ დაბალი მაქვს, მაგალითად გერმანიას, რომელსაც ძალიან დაბალი მაქვს. და რა არის ამის გამომწვევი მიზეზი? ამის მიზეზები ზოგადად დაავადების მიერ დაავადების სიკვდილობის მიზეზი, რა თქმა უნდა, პირველი ის არის, რამდენად თვითონ აგრესიულია დაავადება და ზოგადად რამდენად აგრესიულად და მომოკიდებელია და მეორე, რამდენად პასუხობს ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა, რამდენად სწორად შეიძლება მასთან ბრძოლა. თქვენ როგორც ექიმს, ეპიდემიოლოგს და თქვენს კოლეგებს ჰქონდა წინასწარ ეს ინფორმაცია კორონავირუსის იგივე COVID-19-ის გავრცელების შესახებ, ვიდრე ფართო მასებამდე მოაღწევდა, იყო ანუ გარკვეული რისკების პრევენციისთვის გადადგმული ნაბიჯები? ელოდით ან მსოფლიო მასშტაბით რომ გავრცელდებოდა ეს ვირუსი, თმაინც იმედს იტოვებდით, რომ შესაძლო იყო უკვე განვითარებულ 21 საუკუნის მსოფლიოს შეეჩერებინა მსგავსი ტიპის ვირუსი და პანდემიათ არ გადაქცეულიყო. როცა ამ ინფექციამ დაიწყო, საერთოდ ამ ინფექციამ დაიწყო საუბარი და ეს მოხდა ჩინეთში, ხო, უბეის პროვინციაში, უჰანში. როცა ამაზე უკვე საუბარი იყო და ვაკვირდებოდით, რა თქმა უნდა, ახლა სიახლე იყო და ყველა გაფაციტებით ვადევნებდით თვალს. და შემთხვევების სტაფის და რომ აღინიშნებოდა, ამას უკვე აღინიშნებოდა პოტენციალი ამ დაავადებას, ანუ მას აღინიშნებოდა ეპიდემიის და თუნდაც პანდემიის გამართული პოტენციალი. იმდენად რამდენადაც იგი ძალიან სწრაფად ვრცელდებოდა და ძალიან სწრაფად მოკლე დროსაც ისე რომ მოკლე დროში ბევრ ადამიანს აავადებს. უფრო მეც მოველოდებოდი განსაკუთრებით გამართული ქვეყნებისგან, რომ ასე ძალიან ვერ ამოხდებოდა ინფექციის გავრცელება, თუნდაც უფრო ადრეულ სტადიაზე მოხდებოდა მისი შეჩერება. ჩემი პირადი პროგნოზით არ პოზიციაც შეიძლება ასე ერთხელ რაღაც ფიქრობ, რომ მაისის ბოლოს უკვე ინფექცია შედარებით დასტაბილიზებული უნდა იყოს და უკეთესი მდგომარეობა უნდა ქონდეს, თუ მანამდე მოხდება უკეთესი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის მასმედიის წარმომადგენელმა გააკეთა ამის შესახებ გადაცემა თუ დაბეჭდა პუბლიკაციები, საზოგადოებაში მუდმივად რჩება ერთი ყბადაღებული შეკითხვა: როგორ გადადის ვირუსი, როგორ ვრცელდება ინფექციური დაავადება ამ შემთხვევაში COVID-19? დაახლოებით, ანუ ინფიცირებული ადამიანი დაახლოებით 2 მეტრამდე დისტანცია საჭირო იმისთვის, რომ მისგან არ გადაგვედოს ინფექცია. კიდევ დადგენია, რომ ვირუსი გარემოში საკმაოდ გამძლეა ზედაპირებზე. შეიძლება სხვადასხვა ხანძრებით, მათ შორის შეიძლება 9 დღემდე კი გაძლოს სხვადასხვა პუბლიკაციით, ესეც ბოლო გამოცემები თქვათ რამდენიმე შემთხვევაში ეს წეწერა. შესაძლებელია, ამიტომ თქვათ ინფექცია გადაეცეს უბრალოდ ზედაპირზე და ხელში შეხედა და დაუშავდა. შესაძლებელია, რომ პირბადეები და იგივე ერთერთი ხელთაცმანები პირიქით უფრო ხელშემწყობი გახდეს ინფექციის გავრცელებისთვის. ეს რა, ამაში არის დიდი რისკი, საერთოდ ნებისმიერი ასეთი დაცვის საშუალებები თუ არასწორად არის გამოყენებული, არადუ იცავს, არამედ პირიქით რისკს წარმოადგენს. ჩვენ თუ ინფიცირებულთან გვაქვს კონტაქტი და მათ სწორად არ მოვიხმართ, შეიძლება დაავადდეთ. და მხოლოდ სწორი მოხმარების შემთხვევაში ისინი ამცირებენ რისკს. ბოლო პერიოდში, ბოლო 2-3 დღეა, შესაძლოა ქალაქში შევამჩნიე, რომ გაძლიერდა მოძრაობა და მეტი ადამიანი გადაადგილდა, ბაქამდე შედარებით სიწყნარე იყო. რაც არ ვიცი რას უკავშირდება, მაგრამ საფრთხე ჯერ კიდევ დიდია და ჯერ კიდევ არსებობს ალბათ პირიქით. ეხლა შევდივართ ეპიდემიის იმ ფაზაში, როცა შეიძლება იწყებოდეს და იწყება შიდა გადაცემა და დიდი გვაქვს რისკი, რომ ისეთ ადამიანს გადავეყაროთ, რომელსაც არანაირი თქვა არ სიმპტომურად არ აქვს გამოხატული, ან შეიძლება სიმპტომებიც აქვს და ვირუსის გამავრცელებელია. აუცილებლად მინდა კითხოთ ეგრეთ წოდებულ შავ პირბადეებზე. ამ შემთხვევაში ფერს არ აქვს, მუნებრივია გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ კუსტარულად დამზადებული სახში შეკერილი თითქოს ამრავალჯერადი გამოყენების ნიღბები, რომლებიც მაქსიმალურად გავრცელდა და ქუჩაში გადაადგილების დროს ხედავთ, რომ ყველა მეორე ადამიანს უკეთია. რეალურად გვიცავს თუ არა ეს პირბადეები, თუ უბრალოდ ვიღაცამ საკუთარი ჯიბის მოსათბობად ახალი ტიპის ბიზნესი წარმოიწყო?
ხოთების პირბადების დეფიციტის დროს, ანუ ათასნაირი პირბადე შეხვდებით, ფერებით, ფორმით, ნამატებით და ასე შემდეგ განსხვავებულს. რა თქმა უნდა, აქ ერთი მთავარი მომენტია, რომ სამედიცინო პირბადე არის მრავალშრიანი. მრავალჯერადი პირბადე ცოტა პირობითი ცნებაა. მრავალჯერადი პირბადე რას ნიშნავს, რომ პირბადემ უნდა გაუძლოს ტესტირებას, ანუ შემოწმებული უნდა იყოს, ტესტირებული უნდა იყოს ჯერ პირველადად გამოყენების შემთხვევაში, ქარხანა დაამზადებლის მიერ და მერე მეორედ გამოყენების შემთხვევაში. და მესამედ და ასე შემდეგ, გარეცხვა და მინიმუმ დაუთოვება უზრუნველყოფს იმას, რომ პირბადე შესაძლებელი გახდეს გამოვიყენოთ მეორედ. თვით იზოლაციაში ყოფნა გულისხმობს არა მხოლოდ იმას, რომ სამსახურში არ უნდა იაროს ადამიანმა, არამედ იმას, რომ შვილები არ უნდა ჩაუშვათ რეკრეაციულ ზონებში, სტადიონებზე სათამაშოდ, სადაც ჯგუფურად ერთობიან ბავშვები შესაბამისად ძალიან დიდი ალბათობით შეეხებიან უამრავ ჯერ დაბინძურებულ ზედაპირს, რაც ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად KP-ის და ქართული სუფრის მოყვარულმა ადამიანებმა თავი უნდა შეიკავონ სტუმრიანობისას, თუ მაინც გახდა საჭირო ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის დროზე ადრე შეჩერება ან პირიქით კიდევ უფრო მეტად გახანგრძლივება და მაინც ამხელად არტყმას ვაყენებთ ეკონომიკას, მაშინ ეს იზოლაციის წესები მაინც დავიცვათ, რომ მაქსიმალურად მითუმეტეს პიკთან თუა მიახლოებული ინფექციის გავრცელება, როგორმე შევაჩეროთ ან დროში მაინც გავწევოთ. მაქსიმალურად უნდა მოერიდოს ბავშვის ზედაპირებთან შესე შეხებას და პირში ხელი შადება და ასახეს და ხელი შეხებას, ასაც ბავშვები ნაკლებად აქცევენ ყურადღებას და უნდა გაუკონტროლოთ შედარების და სწრაფად, როგორც სახში მივალთ, შედარების საყურად სწრაფად მოხდეს ხელების დამუშავება და გარეთ ნასიავლები, მასალად ფერსაცმელის და სხვა გარემოსთან შეხებულობაში მყოფი ნივთების დროული, ვთქვათ, ასუფთავება, დეზინფექცია და მოვლა. ასევე შინაურ ცხოველებზეა კიდე ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა. მეორე ადამიანი თქვა თავისუფლად მიუშვებს ხოლმე ცხოველებს და ისინი დადიან და ყველა ზედაპირს ეხებიან და თუ სახში ავიყვანთ და მას დროულად არ გავასუფთავებთ, განსაკუთრებით თათებს და თქვა კანს შედარებით არ გავასუფთავებთ, შემდეგ ეს ცხოველები ხშირად კალთაში უზით ან საწოლზე ადის და ასე შემდეგ და ეს თქვა ჩათვალეთ, რომ არაფერი არ გაუკეთებია, ჩათვალეთ, რომ ძალიან დიდი რისკის ქვეშ შეიძლება აღმოჩნდეთ, თუ იქ ინფიცირებული ადამიანი იმყოფებოდა მანამდე. როგორ ხდება დადგენა ინფიცირებული არის თუ არა ადამიანი და იგივე სტრაპტესტებთან დაკავშირებით მინდა რომ ამ კითხვის საპასუხოდ ისაუბროთ. დიაგნოზის დასმა შესაძლებელია უმეტესად თუ ადამიანს აქვს სიმპტომები, იმიტომ რომ ამ პერიოდში ადამიანი უკვე მას დაავადება დაიწყო, ვირუსები გამრავლდა იმდენზე, რომ მან დააზიანა ფილტვები და დაიწყო გამოყოფა. ასევეთ ამ პერიოდშია შესაძლებელი დიაგნოზის დასმა. რა შეიძლება სადიაგნოსტიკო ტესტების ფართო გამოყენებას? ფართო გამოყენება ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ქვეყანას უკვე აქვს შიდა გადაცემა და უნდა ან გვინდა სადიაგნოსტიკოთ დავადგინოთ გვაქვს თუ არა შიდა გადაცემა და მასიურად დავტესტოთ მოსახლეობა. ჩვენ თუ ადამიანებს მასიურად დავტესტავთ, ხო? და ანუ გამოვიკვლევთ ამ მეთოდებით, სტრაფი მარტივი მეთოდებით და სხვადასხვა ტესტებით, შევძლებთ, რომ დიაგნოზი დროულად დავსვათ. და შედარებით ადრეულ ეტაპზე მოვახდინოთ მათი სამედიცინო იზოლაცია, მათი იზოლაცია და სამედიცინო მომსახურება. მაგრამ დღეს დგომარეობით საქართველოსში ჩვენმა მთავრობამ და ჩვენმა დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა განსაკუთრებით ძალიან დიდი როლი შეასრულა, თქვათ, განაცხადოს სამეცნიერო ერთად, რომ ყველა შემთხვევა, რომელიც კი ქვეყანაში შემოვიდა და აღინიშნებოდა საეჭო სიმპტომატიკა, ჩვენ სკრინინგს მაინც ვაკეთებთ, ანუ იგივე აეროპორტებში ტემპერატურის სკრინინგი, თავის სიმპტომის სკრინინგი ხდება ამ დაავადების ან როგორც უკვე თქვით. თუმცა ასევე არის მოსაზრება, რომ ტემპერატურის დამცემ მედიკამენტებს სვამენ თვითონ ფრინველში. ეხლა ეს არის თქვა ისეთ შემთხვევები, როცა ადამიანები რაღაცა არასწორად იქცევიან, ესეთ შემთხვევები სამწუხაროდ ხდება, რა თქმა უნდა. არც ის ტესტები არ არის, ჩვენ რო ესე მიუყვეთ, არც ის ტესტები არ არის 100%-იანი და უფრო უარესია. კიდე ერთი რაღაც მინდა თქვა, რომ მოსახლეობას, ანუ დღეს დაიწყო ვიღაც კომპანიები გამოჩნდნენ, რომლებიც სახში ახდენენ და თავაზობენ სახში მოვალ და დაგეცოთ დიაგნოზა და საკმაოდ სერიოზულ სოლიდურ თანხას იღებენ. თუ ეს ტესტი სწორად არ ჩატარდა და ინკუბაციური პერიოდის სწორი დრო, ანუ ეს 14 დღიანი, რასაც ვამბობთ, მაქსიმალური პერიოდი, სწორად არ იყო შერჩეული, თქვა, ანტისხეულების ტესტია. ანტისხეულების გამომუშავებას ორგანიზმში ადამიანის ორგანიზმში ვირუსის შეჭრიდან დაახლოებით ჭირდება 1-2 კვირა. თუ ეს რო არ არის გასული და მე ახალი დაინფიცირებული ვარ და ასეთი ადამიანი ასეთ ტესტირებას ჩავიტარებ, აღმოჩნდება, რომ მე არ მაქვს ინფექცია. მაშინ როცა რამდენიმე დღეში შეიძლება დამეწყოს სიმპტომები და ჩავთვალო ეს არ არის, მე ხო ტესტი ჩავიტარე და შვიდად ვიყო და ამ დროს მე საფრთხის ქვეშ აღმოჩნდები და ჩემი ოჯახის წევრებიც. საუბრები იმაზე, რომ მოსახლეობის თითქმის 80%-ს როცა განმავლობაში მაინც დაემართება კორონავირუსი, რამდენად ახლოს არის რეალობასთან? მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს რამდენად დაემართება, მათ შორის შეიძლება თქვათ, ნებისმიერ ჩვენგანი ვიყოთ ამ და ეს ვირუსი და რომ გამოიმუშაოთ ელეწოდებული ჯოგური ან საზოგადოებრივი იმუნიტეტი. არსებული მონაცემებით 80% შემთხვევაში და 80-85% შემთხვევაში სულუკად გადავიდან, განსაკუთრებით ახალგაზრდა ძალიან საღი ორგანიზმის მქონე ადამიანები. ამიტომ ის რო თქვათ ჩვენ შეიძლება დაგვემართოს და ესე მასიურად გავრცელდეს,
სწორედ ამიტომ შეიძლება არ განიხილებოდეს ასეთ კატასტროფულ დიდი რისკის მცნებად. წინასწარ გულს ნუ გავეხეთქავ. წინასწარ გულს ნუ გავეხეთქავ ასე ვთქვათ, მაგრამ ვთქვათ იმ ადამიანებს, მაგრამ ჩვენ უნდა გავფრთხილოთ, ჩვენ შეიძლება აღმოჩნდეთ და განსაკუთრებით ბავშვები, რომლებსაც უსიმპტომოდ ფორმებში აქვს ეს დაავადება, შეიძლება აღმოჩნდნენ ვთქვათ სახიფათონი და ძალიან სახიფათონი იმ ადამიანებისთვის, ვის გადაცილებული ასაკით 70 წელს და შედარებით დასუსტებული აქვს იმუნიტეტი და მაღალი ასაკობრივი ჯგუფებში, ან აქვს ქრონიკული დაავადებები, როგორც უკვე ვთქვით, ანუ დიაბეტი, კურსის ახთა დაავადება და სუსტი სისტემების დაავადებები და იმ ათექნებად სწორედ ძიმედ მიმდინარე შემთხვევები. და რატომ ცელდება თითქმის ყველა ვირუსი ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა მათგანი ჩინეთიდან? რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? ინფექციური დაავადებების მთავარი გავრცელების ფაქტორი არის ადამიანების ჭიდრო და ახლო ყოფნა ერთმანეთთან და ჰიგიენური წესების ნაკლები დაცვა. რაზეც დღეს მთავარი აქცენტი გადავიდეთ, ანუ როგორ მოახდინოთ პრევენციას, ხო? ჩვენ როგორ უნდა შევაჩეროთ კორონავირუსის გავრცელება? თუ მოახდინოთ იზოლაციას, თუ იქნებით ერთმანეთისგან შორს, დავიცათ ჰიგიენის წესებს, ამით მოახერხებთ. მაგრამ ჩინეთში, სადაც ჭიდროდ არის მოსახლეობა დასახლებული, სადაც ვთქვათ შედარებით გარკვეული შედარებით დაბალი ფენები ნაკლებად იცავენ ამ ჰიგიენურ ნორმებს, შესაძლებელი არის ამისი გავრცელება და ამ შემთხვევაში ითვლება, რომ კორონავირუსის, აი ამ ახალი კორონავირუსის გავრცელების ერთ-ერთი მთავარი წამყვანი თეორია არის ის, რომ ვთქვათ, იგი დიდი ხანია ცირკულირებს, მისი, ასე ვთქვათ, მსგავსები, გენეტიკურად ძალიან მსგავსი ვირუსები, დიდი ხანია ცირკულირებს გარკვეული სახეობის ღამურებში, ადგილობრივ ღამურებში და კიდე არის ეგრეთ წოდებული ზელანდიური პანგოლინი, ანუ ვერსია ადამიანებს. რომ ღამურების ჭამისგან გავრცელდა ეს ვირუსი, დამაჯერებელია? კიდევ ეს ძალაშია, ასე ვთქვათ, სადაც ღამურების ჭამისგან შეიძლება არა, ღამურებთან უფრო შეხებისგან, ანუ ესე ცხოველებთან შეხებისგან, ეს ზოონოზია, ეს ინფექციები, ანუ როგორც იგივე ამის ერთ-ერთი ვირუსი, რომელიც ჩვენ თქვით, რომ ვთქვათ SARS-CoV-1, რომელიც კორონავირუსი 1 იყო, ამას ყია რეალურად ახალი კორონავირუსი, ეს სახელია, თორემ სამეცნიერო სახელი მისი არის SARS-CoV-2, ანუ SARS-ის გამოწვევი კორონავირუს 2 და დაავადება COVID-ი თვითონ ესე ეწოდება. და სწორედ აი ეს ისინიც ამ ერთი იყო პირველი ღამურებისგან და მეორე შინაური აკლემებისგან გადაეცემოდა, ვთქვათ, და სწორედ ამიტომ არსებობს ვირუსი. ლოგიკურია ვერსია იგივე COVID-19-ის წარმოშობასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი ვირუსი ბიოტერორიზმის საწარმოებლად. ანუ რაც შეეხება იმ ვერსიას, რომ ვთქვათ, ეს ვირუსი ბიოტერორიზმის მიზნებს ემსახურება და სწორედ ამ მიზნით შეიქმნა, ჩემი აზრით, ანუ ამ ვერსიასაც შეიძლება ჰქონდეს არსებობის უფლება, ასე ვთქვათ, რამდენადაც ვთქვათ, თუ ჩამოვაყალიბებთ იმ პრინციპებს, რას და იმ ახასიათებლებს, რაც ბიოტერორიზმის დროს გამოიწვევს, უნდა ახასიათებს შემდეგია. ეს არის ვთქვათ ერთი, რომ ვთქვათ, გამოიწვევს, უნდა ახასიათებს უნარი, რომ გადაიქცეს და სწრაფად, ისეთ სწრაფად გავრცელებად ინფექციად და დაავადებად, გამოიწვიოს მოსახლეობის მასიური და დიდი რაოდენობით დაავადება ან სიკვდილი ან ჯანმრთელობის მდგომარეობის ისეთი შერყევა, როდესაც თქვათ, რომელიც გამოიწვიოს დიდ პრობლემებს და გარდა ამისა უნდა იყოს დაინტერესებული მხარე ამ მიმართულებით. თუმცა დაინტერესებული მხარე, რომ როდესაც ქვეყნები ერთმანეთს ებრძვიან, ეს გასაგებია, მაგრამ დღეს, როდესაც ეს ვირუსი გახდა მსოფლიოს პრობლემა, ეს თქვა, თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ეს არის ბიოტერორიზმის შედეგად წარმოქმნილი ვირუსი და ბიოტერორისტული მიზნებს ემსახურებოდა და ჩინეთის ან რომელიმე ქვეყნის ინტერესები იყო ამისი გავრცელება, ახ ცოტა ისეთი საკითხები დგება, თქვა, დღის წესრიგში, რომ მაშინ მთელი მსოფლიო, იგივე ის ქვეყანაც, რატო დაავადდა? გარკვეულად რომ შეიძლება რომ ვერ გაეთვალათ კარგად რისკები. თუმცა ამის ალბათობა არსებობს თეორიულად, ყოველთვის დაშვება ყოველ შეიძლება. ზოგადად ანუ მედიცინაში და ზოგადად ამ მიმართულებაში, ამ დაავადების გავრცელების მიმართულებაში არის სამი ძირითადი შესაძლებლობა. ერთი, რომ ბუნებრივად, ასე უკვე ვისაუბრეთ, ბუნებრივად მოხდა გამოწვევის მუტაცია. მეორე, რომ იგი გამოყენებულია ბიოტერორიზმის მიზნებით და ვიღაცამ ხელოვნურად გავრცელა და მესამე შეცდომა. ადამიანური შეცდომა ან ლაბორატორიული შეცდომა, როდესაც ლაბორატორიიდან, ხა თქვენ დღემდე ისეთ, რომ ძალიან ისეთი მძიმე დაავადება, როგორც არის ყვავილი, რომელიც სოფლიო ერთ-ერთი და ერთ-ერთი საამაყო რაც აქვს სოფლიოს, ანუ ეს არის ერთ-ერთი ყვავილის დამარცხება, რომ სოფლიო დაამარცხა ყვავილი. დღეისათვის ჩვენ მოსახლეობაში ძალიან ასაკოვან ადამიანებს თუ ექნებათ მისი იმუნიტეტი. უკვე ჩვენ ვართ აბსოლუტურად არაიმუნური ფენა. რომ მოხდეს, მაგრამ ლაბორატორიებში კიდე ინახება ყვავილის შტამი. და შეიძლება ბუნებაშიც ამი არსებობდეს სამი. და გავრცელება რომ მოხდეს. და მისი გავრცელება რომ მოხდეს, ეს იყო საშინელი დაავადება და მოსახლეობის ძალიან ძალიან დიდ ნაწილს გაცილებით აგრესიული იქნება და ძალიან დიდ ნაწილს დაავადებს და მოკლავს. მაგრამ
განსხვავებით COVID-ისაგან იქნება პრობლემა ესა სიტუაცია ასეთი რომ რადგანაც არსებობს ლაბორატორიული შტამები და ცნობილია ვაქცინის დამზადების რეცეპტები და მეთოდები, თუ მსოფლიო დროულად შეძლებს უბრალოდ ტექნიკურად ამ პროცესის მენეჯმენტს, რომ შეძლებს ვაქცინა დროულად დაამზადოს, ხო? შესაძლებელი გახდება, რომ შევძლოთ, თქვათ, კონკრეტული სხვადასხვა თქვათ ამ შემთხვევაში ყოველზე ამ ზოგადად საუბარი, თუ ცნობილია ძველი გამომწვევია და მის შესახებ ვიცით უკვე როგორ დაამზადოთ ვაქცინა, შესაძლებელი იქნება მის მიმართ უფრო ადვილად გაკონტროლდეს. მაგრამ ამ უფრო დროულად შევაჩერებთ. უფრო დროულად შევაჩერებთ. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ არ მოვს არანაირი იარაღი ამ ვირუსის საწინააღმდეგო, იმიტომ რომ იგი სრულიად არაიმუნიზებულ მოსახლეობას შეხვდა, ჩვენ არ ვიცით როგორ ვიბრძოთ, ჩვენ იმუნიტეტმა არ იცის როგორ იბრძოლოს მის წინააღმდეგ, არ იცნობს მას და როცა გაიცნობს და იმუნიტეტს გამოიმუშავებს, მერე უკვე მისი დამორჩილება შესაძლებელი იქნება. ასევე თუ შევძლებთ და იგივე გრიპის პანდემიები, აგერ და ერთი რამდენიმე ათეული წლის წინ არც კი 2009 წლებში იყო თქვა იგივე ხათმის გრიპის შემთხვევები, ეგრეთ წოდებული ღორის გრიპის შემთხვევების ეპიდემიები და ასე შემდეგ, ხო? რომელსაც ეპიდემიული პოტენციალი ჰქონდა. მაგრამ ძალიან სწრაფად მოხდა ვაქცინების გამომუშავება, ძალიან სწრაფად მოხდა პრევენციული, არასპეციფიური პრევენციული ღონისძიების მიღება, რაც დღეს ხდება თუნდაც და ძალიან მალე შევაჩერეთ ეს ეპიდემიები. მე იმედი მაქვს, რომ იგივე მოხდება აგერ ჩინეთმა უკვე მაგალითი სახეზე შეძლო ამის გაკონტროლება იგივე კორეამ, მნიშვნელოვნად შეძლო და შეამცირა და ძალიან კარგად აკონტროლებს ეპიდემიას და დიდი იმედი მაქვს, რომ შეძლებს. თუმცა იმისი ალბათობა და დაშვება, რომ თქვათ ამ ვირუსის ამ სამივე გავრცელების შესაძლო გავრცელებისაც ვისაუბრეთ, რომ ერთია მუტაცია, მეორეა თქვათ ბიოტერორიზმული მიზნებისგან და მესამეა რომ მოხდა ლაბორატორიის შეცდომა სადმე და გამოაღწია საიდანაც ლაბორატორიიდან, ამისი დაშვება ყველასი შეიძლება დღეისათვის. მაგრამ უნდა ვიმსჯელოთ და გამსაჯოთ, რომ რამდენად ვის აწყობდა და რამდენად შეიძლება იყოს შეიძლება დადგინდეს რეალურად ვირუსის წარმოშობის ისტორია. ვირუსის წარმოშობის ისტორია შეიძლება დადგინდეს გენსი გენეტიკური ანალიზით და სადაშორის უკვე დაიდო რამდენიმე კვლევა, რაც უფრო აჩვენებს, მოდი ესე ვთქვათ და ეს არის მინდა რომ დარჩეს ჩვენ დღევანდელ საუბარში, რომ დღე უკვე დაიდო რამდენიმე კვლევა, რომელიც უფრო ხარს უჭერს იმ ვერსიას, რომ ეს ვირუსი მოხდა ბუნებრივი მუტაციის შედეგად და ზუსტად ამ ვირუსი ღამურის და პანგოლინის ვთქვათ ვირუსების მსგავსება და ის რომ ვთქვათ იგი ძალიან შორს არ არის და ის ნაწილი თან ადამიანს რომ დომოდა იმ კვლევაში ერთად რამდენიმე ბოლო კვლევაში აღწერია ის გენეტიკური ნაწილი, რომელსაც შეცვლი და რომელიც ყველაზე ადვილად შეცვლი, რომელსაც შეცვლი და ყველაზე მოხერხებული და დაინტერესებული ლაბორატორია იმ შემთხვევაში, რომ დომებოდა ამ ვირუსის გავრცელება. მაგრამ ის ნაწილი, ის გენია, ასე ვთქვათ, არ არის შეცვლილი. უფრო შეცვლილია სხვა გენები, რომელიც ანუ მოულოდნელ ხასიათს აძლევს ამ ვირუსს და გარდა ამისა, ამ ვირუსით თუ გვინდა რომ ნებისმიერ ვირუსიდან დაავადებით, თუ გვინდა რომ მასიურად დაავადოთ ხალხი, მას უნდა ქონდეს მაღალი სიკვდილობის პოტენციალი. ანუ მან უნდა მოკრას ბევრი ადამიანი ერთდროულად, თუ გვინდა რომ მართლა ბიოტერორისტული იყოს, რომ გამოიწვიოს მასიური განადგურება ადამიანებს. ბიოტერორიზმის მიზნები ეს არის თავარი. ატეხილი პანიკას ერთ-ერთი შემადგენელი ელემენტი ალბათ, ხო? რაღაცნაირად ყურს და თვალს გვიხედნავენ ამ ბოლო რამდენიმე ათწლეულის მანძილზე. ხშირად გვესმის ტერმინები ჰიბრიდული ომი, ბიოტერორიზმი, ეროვნული უსაფრთხოება. ალბათ ამიტომაც ყოველთვის ჩნდება ეჭვი რეალურად ვირუსი, რომელიც სოფლიოს აზანზარებს და აზანზარებს ისეთ ქვეყნებს, რომლებიც იბრძვიან რამდენიმე უკანასკნელი 2-3 ათწლეულის მანძილზე მაინც ეკონომიკური ლიდერობისთვის, პოლიტიკური ჰეგემონობისთვის, მათაც კი გარკვეული ტიპის საფრთხე შეუქმნა. საიდან გავრცელდა, ვინ გავრცელა, მართლა შეცდომა იყო, ბუნებრივი მოვლენა, ღმერთმა დაგვსაჯა, ძალიან ბევრი ვერსიები გავრცელდა, თუმცა ამას ელაპარაკი ალბათ ესეთი უსაგნო იქნება და უშინაარსო თუ კონკრეტულად რომელიმე კარგმა გამომძიებელმა არ დადო რაიმე ტიპის შედეგი გამომძიებელში ამ შემთხვევაში მაინდამაინც პროკურატურის სტრუქტურებს არ გულისხმობ. ალბათ დრო უფრო მეტად იტყვის. დრო შეიძლება თქვას და შეიძლება რა თქმა უნდა გაერკვევა ალბათ ამისი სამწუხაროა და ხოლმეებით აი კვლევები გამოჩნდა რომელიც ანუ უფრო ამის ბუნებრივი წარმოშობაზე არის მიმართული და ამას ადგენს, მაგრამ რეალურად თქვათ თუ ეს დადგინდა თუნდაც რომ თქვათ იყო სხვადასხვა ხელოვნურად ანასე შექმნილი, ხო? ამის მთავარი ამ მიზეზი იქნება, მთავარი შედეგი და მთავარი ამოცანა არის დღეისათვის, რომ სწორად მოახდინოთ მისი პრევენცია და დროულად მოძებნოთ საშუალება, რომელიც მას შეაჩერებს და არ მოხდეს მოსახლეობის მასიური დაავადება. ბედნიერება ის არის კიდე ამ ვირუსთან დაკავშირებით, რომ ზოგადი კვლევები, ის რაც ფართო მასშტაბიანი კვლევები და რა იტალიის მაგალითი, აჩვენებს, რომ მის სიკვდილობის აჩვენებელი შედარებითად დაბალია. 4% არ არის მცირე, მაგრამ შედარებითად დაბალია. თუმცა არის დაავადებები, რომელსაც უფრო მაღალი პროცენტი აქვს სიკვდილობის, თქვათ, აჩვენებლები, სიკვდილობის მაჩვენებელი, მაგალითად იგივე ებოლას, ხო?
მაგრამ დაგუბარზო როდესმე ებოლა ასეთი სახით ვსერდებოდეს. საბედნიეროდ იგი მხოლოდ მჭიდრო კონტაქტის შემთხვევაში გადადის ბიოლოგიურ შეხებებთან. შიმშილი შეიძლება არ იყოს. მისი სიკვდილობა ძალიან მაღალია. მაგრამ შიმშილითაც ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ცირეწლოვანი ბავშვები იღუპებიან ერთი წლის განმავლობაში. შეიძლება სტატისტიკური მონაცემებით რომ შევადაროთ, შიმშილის მაჩვენებელმა გაცილებით უფრო გადააჭარბოს ნებისმიერი ინფექციის მაჩვენებელი. იგივე ამერიკაში თქვათ, ახლა თუ მასე მიუბრუნდებით, ანუ ამ ეპიდემიას და გავრცელებულ ვირუსებს, იგივე გრიპის ვირუსი ყოველწლიურად, აი გასულ წელს დაახლოებით 30,000-მდე ადამიანი მოკვდა ამერიკაში გრიპით. რომელიც დღეს ვაქცინაციით, ხო, შესაძლებელია დაახლოებით 80%-მდე ავერდოთ თავიდან. და არ დაგვემართოს და არ გავირთულოთ, მაგრამ მოსახლეობა არ იკეთებს ვაქცინაციას. განსაკუთრებით ბოლოდროინდელი ტრამპის განცხადებების მერე, რომ ის ვაქცინებს ესე არასერიოზულად უყურებდა, შესაბამისად ამერიკის დიდი რაოდენობა მოსახლეობის, ჩემი ნაცნობები და მეგობრებიც არიან მათ შორის, უარი თქვეს ვაქცინის გაკეთებაზე და არ აიცნენ. მაშინ როცა ეს ვირუსის ეს ვაქცინა შეიცავს 4 კომპონენტიან ვაქცინას, ანუ 4 სხვადასხვა წამყვან ვირუსებზე გრიპისაგან იცავს ადამიანს 80% შემთხვევაში, 100%-იანი დასვა რა თქმა უნდა არ აქვს, მაგრამ საკმაოდ ეფექტური ვაქცინაა. აი როგორც ხედავთ, ანუ ამდენი ადამიანი, 30,000 ადამიანი, დღეჯერ კიდევ მსოფლიო მასშტაბით აი იგივე კორონავირუსს არ მიუღწევია ამ ციფრებს. დაახლოებით 25,000-მდე ადამიანი მოკლა თქვა, მაგრამ უკვე ამხელა პანიკაა ატეხილი. ანუ ჩვენ გვერდზე, ჩვენ ყოველდღიურობაში, ჩვენ ყოველწლიურ და ყოველ სეზონურობაში, ყოველ ზამთარს მაგალითად, ხო, დაახლოებით აი ესეთი მაჩვენებელზე გადის გარკვეული ქვეყნა, ამერიკა თქვა და შეიძლება რამდენიმე შე 100,000-მდე წახწევდეს მსოფლიო მასშტაბით მარტო გრიპით სეზონზე გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობა. ასე რომ დღეისათვის რაღაც გარკვეულად უფრო დიდი პანიკა მეტად არის ატეხილი ამ დაავადებასთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ ეჯობია ასე მოიქცეთ, სიფრთხილე მეტი გამოვიჩინოთ და მით უმეტეს რომ სწრაფად ვრცელდება და მოახდინოთ მისი პრევენცია და მისი შენელება დროში. თორე რაღაც დროს, როგორც უკვე ვთქვით, შეიძლება ყველა თუ არა 80% მოსახლეობის უკვე დაავადდეს ამ დაავადებით. და შემდგომ და იმუნიტეტი როგორ იქნება, უკვე ნაკლებად საფრთხეა გახდება სხვებისთვის. ასე რომ დაუჯეროთ ექიმებს, გავითვალისწინოთ რეკომენდაციები, რომლებსაც ისინი გვაძლევენ, ვაკეთოთ მეტი სიკეთე და გარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ დღეს მსოფლიო ისევ როგორც სხვა დანარჩენ მოამრავ ინფექციას COVID-19-საც წარსულს ჩააბარებს. მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. ეროვნული და კორპორაციული უსაფრთხოების სასწავლო კვლევითი ცენტრის დირექტორი დავით კუხალაშვილი იქნება ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი და ვისაუბრებთ COVID-19-ისა და ეროვნული უსაფრთხოების ურთიერთდამოკიდებულებაზე. მადლობა იმისთვის, რომ მეწვიეთ და იმედი მაქვს საინტერესო ინტერვიუ გამოვა. ერთ-ერთ სტატიას წავაწყდი, სადაც თქვენ საუბრობდით და მაინტერესებს შიში და პანიკა ზოგადად რა ფენომენია ეროვნული უსაფრთხოებისათვის, რამდენად დიდ საფრთხეს და საშიშროებას წარმოადგენს. შიში და პანიკა, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, რომელზედაც უცხო ქვეყნის სადაზვერო სამსახურები მილიონობით თანხებს ხარჯავენ და სადაზვერო პროპაგანდით დაზვერვის ობიექტს სახელმწიფოში გამოიწვიონ შიშისა და პანიკის განწყობა და ეს პრაქტიკულად ხელს უწყობს უცხო ქვეყნის სადაზვერო სამსახურებს, რომ არამარტო სადაზვერო ზეგავლენა და შეღწევადობა მოახდინონ, ფართო აგენტურული ქსელიც კი შეიძინონ ობიექტ სახელმწიფოში. აი ეს არის ძირითადი დანიშნულება შიშისა და პანიკის, ამიტომ მედია რა როლს ასრულებს? მედია პირდაპირ როლს ასრულებს, პირდაპირ შეიძლება იყოს ჩართული ამ მიმართულებაზე და ასრულებდეს, თქვათ, უცხო ქვეყნების სადაზვერო ინტერესების შესაბამის ქმედებებს. რა თქმა უნდა, როდესაც მე ამ თემაზე ვსაუბრობ, არ ვსაუბრობ, რომ ეს არის რაღაც პირდაპირი და ღია პროცესი, რომლის გაგება ყველა შეუძლია, მაგრამ პროფესიონალებს, ვინც ამ მიმართულებით ზოგადად მუშაობს, ანუ მუშავია, ან ვინც მეცნიერულად ამ თემებს ამუშავებს, მათ აქვს საშუალება, რომ გარკვეული ნიშნები დააფიქსირონ ამ ქმედებებისა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მასმედიის საშუალებები პირდაპირ ხელს უწყობენ ინსპირირებას, რომ საზოგადოება ეს განზრა ხდება, თუ თქვათ შემთხვევითობის ბრალია, ინფერხულის ბრალია, რასაც გინდა არ გინდა მედიის წარმომადგენლები აწყობილი ვართ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ამის ესე მარტივად შეფასება არ შეიძლება, მაგრამ მე ვსაუბრობ, არსებობს ნიშანთა ერთობლიობა, რომელიც სპეცსამსახურებისათვის გარკვეულწილად კი არა, მნიშვნელოვანწილად არის ცნობილი და მათ შეუძლიათ, რომ ყოველ შემთხვევაში ოპერატიული კუთხით ესა თუ ის ვითარება შეაფასონ. ანუ თქვენი გადმოსახედიდან მედიის მიერ შექმნილმა პანიკამ და განსაკუთრებით სოციალურ მედიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, შესაძლოა უფრო დააზიანოს სახელმწიფოებრიობა, ვიდრე ვთქვათ თვითონ COVID-19-მა? რა თქმა უნდა, თუ დემორალიზებული საზოგადოება გვეყოლება, ზოგადად ეს ნიშნავს იმას, რომ ფსიქოლოგიურად საზოგადოება გატყდა, პრაქტიკულად ნებისმიერი დაავადება მარტივად წვდომადი იქნება უკვე საზოგადოებას.
თუ ესე გაგძელდა და სახელმწიფო მიდგომები არ გამოიჩინა მას მედიამ, შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ პრაქტიკულად თუ დღეს ისე ზოგადად მათემატიკურად რო თქვა, ათ ადამიანს რო შეიძლება კონდეს ეს ვირუსი, შეიძლება მან უფრო დიდი მასშტაბით გავგავრცობა ყოველს. ამიტომ აუცილებელია, რომ გარკვეული წონასწორობა შეინარჩუნოს მას მედიამ და მან სახელმწიფოებრივად იაზრონოს და სახელმწიფოებრივი მიდგომები. საჭირო იყო საგანგებო მდგომარეობის შემოღება. იმიტომ რომ გვაქვს სხვადასხვა მაგალითები, ის ძუზარმაზარი ქვეყანა, როგორიც ამერიკა, მდგრადი ეკონომიკა იქნება ეს თუ მოსახლეობის რაოდენობა, არ გადასულა საგანგებო მდგომარეობაზე, არ გამოუცხადებია კარანტინი და თქვა, რომ რა თქმა უნდა ადამიანების ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ეკონომიკას ამხელა დარტყმას ვერ მივაყენებთ. თქვენ კიდევ ერთხელ ადასტურებთ ჩემ წინა შეფასებას, რომ ესე იგი ხელისუფლება ადამიანურ ფაქტორს უფრო მაღლა აყენებს, ვიდრე ეკონომიკას და ზოგადად მე ესეთ შედარებებს არ ვაკეთებ. ამიტომ ამერიკას აქვს თავის სტრატეგიული ინტერესები, მას აქვს თავის პოლიტიკა ჩამოყალიბებული და მან იცის რა უნდა გააკეთოს. ესე იგი რეალურად იქ არსებული ოპერატიული ვითარება რაც არის, იმის შესაბამისად მოქმედებს ამერიკის შეერთებული შტატები. შესაბამისად, ჩვენი ხელისუფლება მოქმედებს იმ ოპერატიული ვითარებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ქვეყანაშია შექმნილი. ამიტომ უნდა ვენდოთ ამ შემთხვევაში საზოგადოება სხვა გამოსავალი არ აქვს. მხოლოდ ხელისუფალს აქვს ყველა ინფორმაცია, მათ შორის საგარეო დაზვერვის მიმართულებით, ისე კონცადაზვერვის მიმართულებით და ხელისუფლება მიცის ამ შემთხვევაში რას აკეთებს. პირადად ჩემი შეფასებით მე ვთვლი, რომ ეს ღონისძიება დროულია და ვფიქრობ, რომ ღონისძიება კიდევ უფრო გამკაცრდება. რა ტიპის საფრთხეებზია საუბარი? ძირითადად მაშინ საზოგადოებას რომ აგუხსნათ, რომელსაც სამოქალაქო პასუხისგებლობა არც თუ ისე მაღალი მოწოდების სიმაღლეზე აქვს. თუ ჩვენ დღეს ესეთი შეგრძნება გვაქვს, რომ ეს ყველაფერი შეიძლება რამოდენიმე თქვათ 1 თვე, 2 თვე, ან 3 თვე გაგრძელდეს, თუ ჩვენ არ გაუფრთხილდებით იმ პროცესებს, რომელიც უნდა დავიცვათ უფრო სწორად იმ გაფრთხილებებს, ეს შეიძლება საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდით განვითარდეს ეს პრობლემა და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულად შეიძლება სახელმწიფო თავზე ჩამოგვეშალოს. რას ნიშნავს? ჩვენ პრაქტიკულად ყველა საფრთხის განვითარებაზე შეიძლება უარესმა მოგვიწიოს. ამიტომ სასურველია, რომ მაქსიმალურად მორჩილებაში ვიყვეთ და მაქსიმალურად დავემორჩილოთ იმ წესებს. ან პრობლემა ძირითადად რაშია? ბალანს ვერ ვიცავთ, იმიტომ რომ არსებობს საზოგადოების ნაწილი, რომელიც ზედმეტად აფორიაქებულია და იმაზე ზედმეტად, ვიდრე ექიმები რეკომენდაციას გასცემენ, და არსებობს საზოგადოების მეორე ნაწილი, რომელიც თვლის, რომ იგივე COVID-19 მსოფლიო აფიორაა და შესაბამისად არ უნდა დავემორჩილოს არანაირ რეკომენდაციას თუ მითითებებს სახელმწიფოს მხრიდან. ზოგადად პირველი ნაწილი, რომელზედაც თქვენ აქცენტი გააკეთეთ, ეს არის ადამიანთა ერთობა, რომელიც პრაქტიკულად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს არის მებრძოლი ფენა, რომელიც ცდილობს, რომ სახელმწიფოსთან ერთად გაუმკლავდეს იმ პრობლემას, რაც სახელმწიფოს წინაშე, ხოლო რაც შეეხება მეორე ფენას, ეს არის სამწუხაროდ მოწყვლადი ზონა, მოწყვლადი ფენა, რომელიც არამარტო დღეის მდგომარეობით, ეს შეიძლება რომ მთელი აი რა პროცესებიც, ურთულეს პროცესებიც არ განვითარდება ჩვენთან, ფაქტიკულად ეს მოწყვლადი ფენა შეიძლება ქვეყნის ინტერესების საზიანოდ მოქმედებდეს სხვა პროცესებში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სპეცსამსახურებს და ოპერატიულ სამსახურებს ზოგიჭირი მარგებელიას თუ გავითვალისწინებთ, მნიშვნელოვანი ბაზაკც კი ექნებათ, როდესაც ეს ვირუსი გადაივლის და მშვიდობა გვექნება, რომ ვინ რას მოქმედებდა და ვინ არის ზოგადად მოწყვლადი ფენა, რომელმაც შეიძლება სახელმწიფოს პრობლემა, შეიძლება სახელმწიფოს გარკვეული პრობლემები შეუქმნა სამომავლოდ. როგორ უნდა დავიცვათ თავი ამ საფრთხეების დროს? ყველამ კარგად ვიცით, თუ ეკონომიკა ვერ იქნა მყარად, შესაბამისად იქნება მუშევრობის მაღალი მაჩვენებელი, შესაბამისად მოსახლეობის ყოველდღიური შემოსავალი შემცირდება და ნებისმიერ რევოლუციას, როგორც წესი, აწყობს ხოლმე კუჭი და არა მაღალი მატერიალური ღირებულებები. ძალიან დიდი ალბათობაა და მოლოდინი იმისა, რომ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, რომელთაც სამოქალაქო პასუხისგებლობა ამ შემთხვევაშიც გამოჩნდა, რომ არ აქვთ გათავისებული, მოახდენენ ალბათ პოლიტიკურ პროვოცირებას, რომ ეს მშიერი ადამიანები გამოიყვანონ ხელისუფლების წინააღმდეგ. აი, ხელისუფლებამ რა ნაბიჯები უნდა გადადგას, როგორი გეგმით უნდა იმოქმედოს, რა სტრატეგია უნდა ჰქონდეს საიმისოთ, რომ როგორმე ქვეყანაში შეინარჩუნოს სიმშვიდე და ბალანსი ამ თულეს პერიოდში, არ მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ სრულიად მსოფლიოში. მე კიდე ერთხელ აღნიშნავ, რომ უყურებ ქრონოლოგიას, მონუმენტთა ქრონოლოგიას, რომელიც ძალიან მაღალი დონით არის აი წონასწორობის შემნარჩუნებელი.
ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული, მაქვს მაღალი რწმენა, რომ არის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. ყოველ შემთხვევაში დღემდე ესე არის. რაც შეეხება თქვენ ერთ მნიშვნელოვან სეგმენტს შეეხეთ და მე არამარტო თქვენს ეთერში, მე სადაც კი მქონია შესაძლებლობა, ყველგან წლებია ვიძახი, რომ ჩვენ საქმე გვაქვს პოლიტიკური დაზვერვის შეღწევადობის მაღალ დონესთან უცხო ქვეყნების, იმიტომ რომ ზოგადად მორალი არსებობს პოლიტიკურ პარტიათა მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელთაც პრაქტიკულად მორალური პასუხისმგებლობა არ გააჩნია. ეს იმას ნიშნავს, რომ მათ ყოველთვის შეუძლიათ, რომ დესტრუქციული ძალის როლი შეასრულონ. ეს იმას ნიშნავს, რომ მაღალი ალბათობით მათ რიგებში უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებელი არიან. ეს შეიძლება იყოს როგორც პოლიტიკური ლიდერი, ეს შეიძლება იყოს დაბალი რანგის პოლიტიკოსი, რომელიც სხვადასხვა იერარქიაზე არის განთავსებული პოლიტიკურ პარტიაში. ამიტომ დღეს კიდევ ერთი შესაძლებლობა აქვს სახელმწიფოს და ხელისუფლებას, რომ დარწმუნდეს, დესტრუქციული ძალა მშვიდობიანობისა და ომიანობის დროს არის დესტრუქციული ძალა. და ეს საგარეო ძალა. როგორც დამნაშავეს არ აქვს ეროვნება, ისე დესტრუქციულ ძალას და სადაზვერვო ზეგავლენის მქონე პოლიტიკურ პარტიას პარტიისათვის მნიშვნელობა არ აქვს, ის მოღვაწეობს მშვიდობიანობის დროს თუ ომიანობის დროს, ის მუშაობს მუდმივად დესტრუქციაზე. ინსტრუმენტია უბრალოდ სხვის ხელში. თქმა უნდა. და ერთ რამ უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად, ნუ ჩამოუცილდეთ ახლა დროებით ამ პოლიტიკურ დაზვერვას. თუ პროცესები ისე არ განვითარდება, რომ როგორც ეს თქვა დაგეგმილია და სახელმწიფოს მიაჩნია სწორად, ჩვენ შეიძლება მივიდეთ იმ მდგომარეობამდე, რომ ძოლისუნარიანი და შრომისუნარიანი ძალა პრაქტიკულად შეგვიმცირდეს. მე ვსაუბრობ, თუ პანდემია დიდი მასშტაბებით მიიღო და შედეგობრივად ჩვენ დავკარგეთ ბევრი ადამიანები, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შრომისუნარიანი და ძოლისუნარიანი ადამიანები არ გვეყოლება. ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეულ ქვეყანათა ერთობლიობა, დაინტერესებულ ქვეყანათა ერთობლიობა მიიღებს მნიშვნელოვან ბაზარს ათვისებისთვის. ამიტომ ამ მიმართულებითაც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ყურადღებით უნდა იყოს. აქ არ არის საუბარი, რომ ჩვენ შეიძლება დროებით ეკონომიკა ჩამოგვეშალოს. აქ არის უფრო გრძელვადიან პროცესებზე საუბარი, რომ ზოგადად შევინარჩუნოთ ჩვენი ეროვნული იდენტობა და ზოგადად სახელმწიფოებრიობა. ამ დაინტერესებულ ქვეყნებში შესაძლოა იგულისხმებოდეს ნებისმიერი ქვეყანა, მათ შორის სტრატეგიული პარტნიორები, მეგობრები, ოკუპანტები და ვითომ მეგობრებიც. თუ ზოგადად სადაზვერვო საქმიანობის ისტორიას გადავხედავთ, მცნება სტრატეგიული პარტნიორობისა ჩვენთვის პირადად ასოცირდება, რომ ნებისმიერ პირობებში კეთილმეზობლური, კეთილმეგობრული და ეს შემდეგ და ეს შემდეგ სადაზვერვო საქმიანობა სახელმწიფოებს შორის მაინც მიმდინარეობს. გასათვალისწინებელია კიდევ ერთი გარემოება, რომ ჩვენ საუბრობ პრაქტიკულად ეკონომიკურ კოლაფსზე, რომლის წინაშე მსოფლიო დგას. ამიტომ აუცილებელია, რომ გარკვეული რესურსების შევსება დაიწყოს იმ სახელმწიფოებმა, რომელსაც გარკვეული პრობლემები აქვს ეკონომიკის კუთხით და აქედან გამომდინარე ოთხივე მიმართულება, რაც ჩვენ ვიცით, სადაზვერვო საქმიანობის, პოლიტიკური, ეკონომიკური, სამხედრო და სამეცნიერო ტექნიკური შეიძლება ერთობლივი ძალით გახდეს ისევ შემოტევის ხაზზე და ჩვენ გავხდეთ კიდევ უფრო მეტად დაზიანების ობიექტი სახელმწიფო. ესე რომ ძალიან ბევრ მომენტზე არის ყურადღება გასამახვილებელი და საზოგადოებას მე პირადად ყოველ შემთხვევაში თხოვნითაც მივმართავ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად სახელმწიფოებრივად იაზრონ და სახელმწიფოებრივი მიდგომები გამოიჩინონ. რა როლი აკისრია რეალურად დეზინფორმაციის გავრცელებას ეროვნული უსაფრთხოების ჭრილში ამ შემთხვევაში, როდესაც მთელი ქვეყანა ფაქტობრივად არის ბრძოლის წინახაზზე? მე როდესაც სოციალურ ქსელებს ვათვალიერებ, საკმაოდ ბევრი დეზინფორმაციაა, მათ შორის ყოფილი და ამჟამინდელი პოლიტიკური ლიდერების მისამართით, პოლიტიკური პარტიების მისამართით და ეს შემდეგ და ეს შემდეგ აღმასრულებელი ხელისუფლების წევრების მიმართ და სხვა. დეზინფორმაცია ზოგადად ეს გახლავთ სადაზვერო ჭრილში განსახილველი მიმართულება და შესაბამისად არც აქ არ არის გამორიცხული, რომ დეზინფორმაციის გამცელებლები ზოგადად ემსახურებიან უცხო ქვეყნის ინტერესებს. ეხლა რისი თქმა მინდა, დღეს არის ხელსაყრელი პირობა, რომ დესტაბილიზაციის ინსპირირება განახორციელონ საქართველოში. განსაკუთრებით იმ მოწყვლად ჯგუფზე, რომელსაც მორჩილების კოეფიციენტი აქვს ძალიან დაბალი. ესე რომ ნებისმიერი კიდევ გამკაცრება შეიძლება ამ ჯგუფზე დეზინფორმაციით გარკვეული ზეგავლენის მოხდენის პირობები შეიქმნას და ეს ჯგუფი აქციონ
უფრო მაღალი დონის დესტაბილიზებელ ძალად. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ წმუნდებით, რომ მშვიდობიანობის დროს თუ ომიანობის დროს სადაზვერო სამსახურები მაინც თავის საქმიანობას ახორციელებენ. ესე რომ ესეც არის ბაზას შესაქმნელი და ამ მიმართულებაზე სახელმწიფო აუცილებლად უნდა იმუშაოს, რომ მოწყვლადი ზონა ვიცოდეთ ის მოწყვლადი ადამიანები თუ ორგანიზაციები, რომლებიც რეალურად მუშაობენ დეზინფორმაციაზე. საზოგადოების ნაწილს ყოველ შემთხვევაში ვისთანაც მე შეხება მოგს გონიათ, რომ ვიღაცამ უბრალოდ ბოროტად იხუმრა იგივე სოციალურ ქსელში, როდესაც ვირუსულად გავრცელდა დეზინფორმაცია, როდესაც პირად შეტყობინებებში მოსდით გარკვეული ტიპის რეკომენდაციები ვითომდა მთავრობამ გამოაგზავნა. ეს არ არის ბოროტი ხუმრობა და შესაძლოა საქმე კონდეს იგივე სადაზვერო საქმიანობასთან, რომ რაც შეიძლება მასობრივი არეულობა გამოიწვიონ, ამიტომ არენდონ მსგავსი ტიპის ინფორმაციას. ასაგები. აი ხა რაც შეეხება ყველა ბრძოლა, რაც კი მიმდინარეობს სადაზვერო სამსახურების მიერ, ყოველთვის არის სრულყოფილი ფსიქოლოგიური ბრძოლის ელემენტებით. ამიტომ ჩვენ ვერასოდეს არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე, რომ აი გავრცელდა დეზინფორმაცია და ამან თავისი კვალი არ დატოვა. ნებისმიერი დეზინფორმაცია ტოვებს თავის კვალს, მას აქვს თავის სამოქმედო არეალი და შესაბამისად ის ადამიანები გარკვეულად უკვე ფსიქოლოგიურად ზემოქმედების ქვეშ იმყოფებიან. აი რაზედა თქვენ ამბობდით, მე როდესაც ვკითხეთ, რომ ორი ნაწილად დავყავით საზოგადოება, ერთი რომელიც სპორტშია და მეორე რომელიც ვთქვათ, რომელსაც არ აინახეთ, ორივე სექტორზე უკვე ეს დეზინფორმაცია თავსებადია. ერთმა დაიჯერა ის, რომ რეალურად საფრთხე არსებობს და რაც შეეხება მეორე ნაწილმა, მეორე ჯგუფმა, ზოგადად არ დაიჯერა და არ აინტერესებს. ესე იგი, ნახეთ უკვე ორივე მიმართულებაზე დეზინფორმაციამ შედეგი გამოიღო და ცალსახად ჩანს ეს შედეგი, ვისაც ყობდა, როგორაც ყობდა, რომელი ქვეყნიდან იყო ეს სამასრული თუ რა იყო, ეს უკვე ამ წუთში ძნელი გასარკვევი, ამას მე ვერ გავარკვევ. თუმც პროცესები როდესაც დალაგდება და ნახავთ იმას, რომ რომელი სახელმწიფო ნახა ყველას დიდი მოგება თქვათ ამ პერიოდში, ამ შემთხვევაში უკვე შეგვიძლია რომ რაღაც თემებზე შემდეგ ვისაუბროთ. მედიაში არ გაიშალა საკმაოდ კარგად თემა იგივე სახელმწიფო უსაფრთხოების თვალსაზრისით. COVID-19 მიმოვიხილეთ ყველა მხრიდან, COVID-19 და ეკლესია, COVID-19 და ეკონომიკური მდგრადობა, COVID-19 და ჯანმრთელობა, მაგრამ არა ეროვნული უსაფრთხოება, არა სახელმწიფოებრიობა. ბუნებრივია, ალბათ ამის პროფესიონალები ცოტა არიან, ვინც არიან ისინიც მუდმივად ერიდებიან ამ თემას, ასე პირდაპირ შეეხონ იმ დროში, ყოველ შემთხვევაში, როდესაც მიმდინარეობს მოვლენები. რაღაცა პერიოდის გასვლის შემდეგ ალბათ მეცნიერები დაიწყებენ ამ ყველაფერზე მუშაობას, მაგრამ თქვენ ხედავთ თუ არა რეალურად COVID-19-ის გავრცელებაში ბიოტერორიზმის საფრთხეს, ანუ იმ ნიშნებს, რაც ბიოტერორიზმს ახასიათებს? კარგით, მოდით ახლა გადავდივართ უკვე სამეცნიერო ტექნიკური დაზვერვის მიმართულებაზე და უნდა ვაღიაროთ ის, რომ სამეცნიერო ტექნიკური დაზვერვა თავისი როლი შეასრულა საქართველოს უცხო ქვეყნების სამეცნიერო ტექნიკურ დაზვერვამ და რა შემდგომარეობს მათი მიზნების ასრულებამ. ჩვენ პრაქტიკულად მოშლილი გვაქვს სამეცნიერო, აღარა გვაქვს პრაქტიკულად ძალიან ბევრი სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც თანამედროვე პრობლემებს გაუმკლავდებოდა. მე არ ვსაუბრობ იმ ლაბორატორიაზე, რომელიც კიდევ კარგი რომ გვაქვს და რეალურად გამოჩნდა მისაჯეროება, რომ ეს ლაბორატორია, ესეთი ტიპის ლაბორატორიები არსებობდეს, მაგრამ რომ გავანალიზოთ უახლესი ისტორია, როდესაც ჩვენ დამოუკიდებელი გავხდით, პრაქტიკულად ყველა ის სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც დღეს აუცილებელი იქნებოდა ტერორიზმთან და ბიოტერორიზმთან ბრძოლაში, ჩვენ პრაქტიკულად არ გაგვაჩნია. ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული ქმედებები არის განხორციელებული საქართველოში, სხვადასხვა ხელისუფლების პირობებში, რომ სამეცნიერო ტექნიკური დაზვერვა უცხო ქვეყნების შემოსულიყო და ჩვენ ძალიან ბევრ რაიმეში იძულებული ვართ, რომ დამოკიდებული ვიყოთ უცხო სახელმწიფოების ლაბორატორიულ დასკვნებს. ანუ შეხწევადობის დონე მაღალია და ამიტომ აუცილებელია, რომ ეროვნული პირობითად საუბრობ, ეროვნული ლაბორატორიები, სამეცნიერო-კვლევით ლაბორატორიები უნდა გქონდეს
და აუცილებელია რომ გარკვეული კვლევებს ჩვენ თვითონ ვახორციელებთ. თქვენ როგორც დამოუკიდებელი ექსპერტი ან დამოუკიდებელი მეცნიერი, როდესაც აკვირდებით სოფლიოში მიმდინარე პროცესებს, მოდი ორად დავკოთ. ანუ ნაწილ ადამიანებს ჯერათ, რომ ვიღაცამ სადღაც გამურიცვნიანი მოხარშა, შეჭამა და ამიტომ მთელი მსოფლიო ვებჭვით დღეს პანდემიას და 100,000-ობით ადამიანია დაინფიცირებული და უკვე რამდენიმე ათასი გარდაცვლილი მსოფლიოს მასშტაბით და ვიღაცები პირდაპირ მიუთითებენ, რომ ეს იყო ხელოვნურად შექმნილი ვირუსი. Да, შესაბამისად ვიღაცის ინტერესებს ემსახურებოდა ეს ინტერესები შეიძლება იყოს ეკონომიკური ლიდერობა და იგივე კუთვნილი აქციების დაბრუნება, ოღონდ გაცილებით უფრო დაბალფასად შეიძლება იყოს პოლიტიკური ჰეგემონობა და ისე ვიღაცისთვის კუნთების თამაში და ძალის დემონსტრირება, რომ შესაძლებელია ერთჩვენიერ დღეს, მოდი დავარქვათ ადამიანური შეცდომის და ლაბორატორიდან გაჟონილი ვირუსის გამო, მთელი მსოფლიო დააყენო უდიდესი დარტყმის ქვეშ. Да, ესეთი წარმატებული ქვეყნები, როგორიც იტალია, გახადო იცნობილი, რომ საკუთარ მოსახლეობას განუცხადო 70 წელს გადაცილებული მოქალაქეები ფაქტობრივად განწერული არიან სიკვდილისთვის. მათ სიცოცხლის უფლება წაართვა სახელმწიფომ დემოკრატიულ განვითარებულ ქვეყანაში, ევროპის ერთ-ერთ ცენტრალურ ქვეყანაში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ყველა ვერსიას არსებობის საშუალება აქვს. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ეპიზოდის მდგომარეობით შესაბამისი კლასიფიკატორი, სადაც მოწყვლადი სახელმწიფოების ნუსხა არსებობს, სადაც მაღალი ალბათობაა, რომ ეპიდემიებმა იფეთქოს და ესეთ სახელმწიფოებში ესეთი ალბათობა ყოველთვის არის და განსაკუთრებით თუ იქ ლაბორატორიები არის, სადაც იგონებენ ვირუსს. ყოველ შემთხვევაში არის სახელმწიფოთა ერთობა, რომლებიც არამარტო ვირუსების საწინააღმდეგო პრეპარატებზე მუშაობენ მეცნიერულად, არამედ თვითონ ვირუსების გამოგონებაზე. არ იქნება საჭირო შესაბამისად ვირუსების საწინააღმდეგო პრეპარატი, თუ ვირუსი არ იქნება. ამიტომ ყველაფერზე ვისაუბრებთ ალბათ ცოტა მოგვიანებით, როდესაც რაზეც თქვენ აქცენტი გააკეთეთ, პირველ რიგში უნდა ვნახოთ ალბათ სახელმწიფოთა იერარქია, ვინ გამდიდრდება ამ ვირუსის გავრცელებით. ანუ ისო ფინანსებამდე მეკარი. აუცილებლად სადაზვერო საქმიანობა, ეს არის პრაქტიკულად საკუთარი სახელმწიფოსთვის ხელშეწყობა, ეს არის დახლთან ვაჭრობა. შესაძლოა რომელიმე კონკრეტულმა ქვეყანამ იგივე ფინანსური დაინტერესების გამო საკუთარი მოქალაქეების სიცოცხლეს ჩააგდოს დიდი რისკის ქვეშ, დიდი საფრთხის ქვეშ. ჩვენ ზოგადად მინდა რომ ერთ მიმართულებაზე გავაკეთოთ აქცენტი. ზოგადად არსებობს პირობითად რო ვთქვა, მყარი დემოკრატიის მქონე სახელმწიფოები და არამყარი დემოკრატიის მქონე სახელმწიფოები. მყარი დემოკრატიის მქონე სახელმწიფოებში მოთხოვნები საზოგადოების უფრო მაღალია, საზოგადოება უფრო აკონტროლებს პროცესებს, რაც შეეხება არამყარი დემოკრატიის მქონე სახელმწიფოებს, იქ ყველაფერს განკარგავს ხელისუფლება. და შესაბამისად მათ უფრო მეტი შესაძლებლობა ეძლევა, რომ ზოგადად გაწიროს, შეიძლება გაწიროს თავის. ესეთი მაგალითები ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ, რომ ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვის პერიოდიდან ძალიან მარტივად იწირებოდა ესა თუ ის თქვათ ამა თუ იმ ტერიტორიის დასახლებული მოსახლეობა და ესე რომ ყველაფერი შესაძლებელია, უბრალოდ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ უნდა დავალოდოთ მოვლენათა დასრულებას და ეკონომიკური მიმართულებით სარგებლის მიღების სახელმწიფოები და მათ შორის არ არის გამორიცხული თვითონ ის სახელმწიფო, საიდანაც ეს გავრცელება მოხდა, შეიძლება დაინტერესებულიც კი იყო, რომ ზოგადად ეს რამ მოხდარიყო. და ბოლოს შეკითხვა, რა იქნება თქვენი მთავარი გზავნილი საზოგადოებისკენ, საზოგადოებისთვის? აუ, ერთადერთ რასაც ვისურვებდი, ეს არის მორჩილება. მაქსიმალურად უნდა მოვარიდოთ თავი სოციალურ ქსელებში იმედის ჩამხშობი განცხადებების გაკეთებას. მე ვფიქრობ, რომ სასულიერო მიმართულებით და რელიგიური მიმართულებითაც მაინც გარკვეულწილად რაღაც დაინტერესება იყო საზოგადოების და პოლიტიკური პარტიების მნიშვნელოვანი ნაწილის, რომ რაღაც კონფლიქტის ინსპირირება მომხდარიყო ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის. რეალურად, რამდენადაც ჩემთვის, როგორც მართლმადიდებლისთვის ცნობილია, ეკლესია ყოველდღიურად ლოცულობს ზოგადად თავის სახელმწიფოზე, მის მართველობაზე და მის მაცხოვრებლებზე. უბრალოდ არ შეიძლება, რომ რაც არ ვიცით, აი სიტუაციას ჩავარდოთ და ყველაფერზე შეფასებები გავაკეთოთ. ანუ გარკვეული ტიპის ძალებმა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა ეკლესიის წინააღმდეგ გამოიყენეს. უნდოდათ, რომ გამოიყენებინათ და ჩვენ და საბედნიეროდ მე ვფიქრობ, რომ ესეთი რაღაც არ შედგა. გარკვეული საბედურობა არის, მორჩილება არის და ეხლა დანიშნე
მე როგორც მართავდა ჩემზე უკვე დამოკიდებული მე მივიდა იქ თქვათ დავესრო იმას თუ არ დავესრო თუცა მივალ უნდა დავიცვა ის მანძილი რაც არის და მე გარკვეულწილად მომიწი ამ პერიოდში რამოდენიმე ტაძარში მისვლა და მე ვნახე რომ იქ დისტანცირება ყველაფერი დაცულია და ვფიქრობ რომ იქ ესეთი საფრთხეები ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არ არის მე უფრო სხვა მიმართულებას უყურებ რომ გარკვეულწილად დაინტერესებულ მადესტაბილიზირებულ პოლიტიკურ ძალას და კონკრეტულ კერძო პირებს უნდათ რეალურად რომ რაიმე რო განვითარება მომხდარიყო რომ მე ამაში თქვათ მე ვფიქრობ რომ ეს არ გამოვიდა, არ გამოვა და მე ვფიქრობ რომ ყველაფერი შეიძლება დამთავრდეს. თავარია რომ მორჩილება ამ შემთხვევაში სხვა გამოსავალი არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა დღეს ეხა დასკვნები გავაკეთოთ ექსპერტული. კი ბატონო, შეიძლება რაღაც დოზით ეს მისაღები იყოს, მაგრამ ყველაზე დიდი ინფორმაცია მოვლენათა განვითარების პერსპექტივაზე აქვს სახელმწიფოს. და მხოლოდ სახელმწიფო მიცის რა უნდა დაგეგმოს და როგორ უნდა დაგეგმოს. ის არის პასუხისმგებელი საზოგადოებას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გარკვეულ თავშეკავებას გმართებს თითოეულ ჩვენ. ამიტომ უნდა მივეხმაროთ. აუცილებლად. მაქსიმალური მორჩილება, მეტი ერთმანეთზე ზრუნვა და ყველაფერი გარკვეული. აუცილებლად, ჩვენ ვეხმარებით პირველ რიგში ჩვენ თავს. ჩვენ თავს თითოეულ ჩვენგანი რაც მომედა დავეხმარებით, შესაბამისად ვეხმარებით ჩვენ ქვეყანას. ეროვნული და კორპორაციული უსაფრთხოების სასწავლო კვლევითი ცენტრის დირექტორი დავით კუხალაშვილი გახლდათ ჩემი გადაცემის სტუმარი. მადლობა იმისთვის, რომ მეწვიეთ და მადლობა იმისთვის, რომ ასე საინტერესოდ მიმობიხილეთ თემა, რომელსაც მედიის ნაწილი არ თუ ვერ შეეხო. მადლობა დიდი მოწვევისათვის და წარმატებებს გესურვებ.